მოგესალმებით, უყურებთ კურიერს 12 საათზე, ახალ ამბებს იზიბურნაძე გააცნობთ. Რუსული აგრესიის ორი წელი უკრაინაში 10000-ობით უდანაშაულო მსხვერპლი ცხოვრება თავშესაფრებში და სარაკეტო დარტყმები ომში მყოფი ქვეყნის ინფრასტრუქტურაზე. ძიმე შედეგების მიუხედავად უკრაინა არ ნებდება, ისე როგორც ორი წლის წინ დღესაც ომში მყოფმა ქვეყანამ აფეთქებების ფონზე გაიღვიძა. Აგრესორი თავს ქვეყნის სამხრეთ-აღმოსავლეთ რეგიონს დაესხა. დნიპროში განადგურებულია ინფრასტრუქტურა არის მსხვერპლიც, სამძებრო სამაშველო ოპერაციები კი ამ დრომდე მიმდინარეობს. Უკრაინის პრეზიდენტი ეკონომიკური დახმარების კრიტიკას კულ საჭიროებაზე საუბრობს. Ბოლო ცნობებით ლიკა ალელიშვილია კურიერის პირდაპირ ეთერში. ლიკა, რა სითხოვს ზელენსკი მსოფლიოსგან ომის ორი წლის თავზე? Omi, izi, omis oricmis tauze, Ucrainis prezidenti Volodimir Zelenski, materialul radit ho samhedro dahmarebas, tamcau sa șolebeps, imistuis rom taicos, ucrainelim și dopiani mokala kebi, rusetis ganka șobuli rakete bit, paralelul rad Volodimir Zelenski, it ho sam soplioskan, șeiera hebas, imistuis rom prontis, haze, uproepectura dimokmedon, ucrainelma samhedro ebma, otres omis șuidas ostametert metedrearis, ucraina și zusta doric eli გავიდა მას შემდეგ რაც რუსეთის არმია შეიჭრა უკრაინის ტერიტორიაზე და დღეს როგორია მონაცემები ფრონტის ხაზზე. Უკრაინელი სამხედროები ცდილობენ იმ 20%-ის დეოკუპაციას, რომელიც ამ ორი წლის განმავლობაში რუსეთმა დაიპყრო უკრაინაში. Პარალელურად დღეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი დღე უკრაინის სამხედროებისთვის, რადგან სულ ცოტა ხნის წინ ხერსონის ოლქში, როგორც ამ ადგილობრივი მედია ავრცელებს, უკრაინელმა სამხედროებმა ჩამოაგდეს რუსული ბომბდამშენის 34, თუმცა ამას ოფიციალურად უკრაინა, ოფიციალური კიევი არ ადასტურებს. ამისგან განსხვავებით ოფიციალურმა კიევმა დაადასტურა კიდევ ერთი უკრაინული რუსული ვერტფრენის A-50-ის ჩამოგდება, იგივე ბაიანის, რომელიც კრასნოდარის ოლქთან ჩამოვარდა და უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა დაადასტურა, რომ ეს რუსული სამხედრო ვერტფრენი ჩამოაგდეს სწორედ უკრაინელმა სამხედროებმა. Პარალელურად ომის ორი წლის თავზე რუსეთ მა ისევ გაუშვა რაკეტები უკრაინისა. Მიმართულებით დაიბომბა დნიეპროპეტროვსკის ოლქი, სადაც რუსულ დაბომბვას მსხვერპლი მოხვა. პარალელურად რუსეთმა შეუტია ოდესას, იქ ამ დრომდე მუშაობენ სამაშველო სამსახურის თანამშრომლები და ნანგრევებში ეძებენ მშვიდობიან მოქალაქეებს, რომლებიც რუსეთის თავდასხმის შედეგად ნანგრეული კორპუსის ნანგრევებში არიან ამ დრომდე მოყოლილი. ვოლოდიმირ ზელენსკი პარალელურად ავრცელებს სპეციალურ ვიდეო მიმართვას და ის მსოფლიოს მოუწოდებს, რომ არ დაივიწყონ არც ბუჩა და არც მარიუპოლი, რომელიც ორი წლის წინ რუსეთის არმიის შემოჭრის შედეგად განადგურდა და იქ ასეულობით ადამიანი დაიღუპა. Დარწმუნებული ვარ, მსოფლიო არასოდეს დაივიწყებს ბუჩას და მარიუპოლს. Ამ ომის ტრაგედიების ისტორიები მილიონობით ეკრანზე იქნება და შესაბამისად მილიარდობით გულში. Დარწმუნებული ვარ, კაცობრიობა არ დაკარგავს პატივისცემას ჩვენი ხალხის გმირობის მიმართ. დარწმუნებული ვარ, ჩვენ შევინარჩუნებთ ერთიანობას მსოფლიოსთან ნებისმიერ დეზინფორმაციულ ქარიშხალში. Დღეს კიევს ეწვევიან იტალიის, კანადისა და ბელგიის პრემიერ-მინისტრები, ასევე ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი. ისინი სწორედ უკრაინის ომის ორი წლის თავზე ჩადიან უკრაინაში. პარალელურად უკრაინის ომის ორი წლის თავს მიეძღვნა სწორედ გაეროს გენერალური ასამბლეის სხდომა, სადაც მონაწილეებმა იმსჯელეს, თუ როგორ შეიძლება და როდის შეიძლება დასრულდეს ომი უკრაინაში და როგორ შეიძლება აიძულონ რუსეთი, რომ შეაჩეროს აგრესია, რომელიც ორი წლის წინ უკრაინაში დაიწყო. Amor წელიწადში globaluri უსაფრთხოება მსოფლიოში მხოლოდ გაუარესდა. Ამის ერთ-ერთი მიზეზი კი ევროპის შუაგულში არსებული სისხმდენი ჭრილობა. Სამწუხაროდ რუსეთი განაგრძობს აგრესიას და სულ უფრო მეტ ადამიანს ისვრის ომის ქარცეცხლში. Არც ერთ ერთს არ სურს მშვიდობა, ისე როგორც უკრაინას. ჩვენი ქვეყანა ძალიან იტანჯება, თუმცა ასევე ვიცით, რომ მშვიდობა უნდა იყოს სამართლიანი და ხანგრძლივი. Ორი წლის შემდეგ და 10 წლეულების შემდეგ, რაც რუსეთის მიერ უკრაინის ავტონომიური რესპუბლიკის ყირიმისა და ქალაქ სევასტოპოლის უკანონო ანექსიის მცდელობა მოხდა, უკრაინის ომი ღია ჭრილობა დრჩება ევროპის გულში. ქარტის უგულებელყოფა იყო პრობლემა. მისი პატივისცემა არის გამოსავალი. ეს ნიშნავს უკრაინის სუვერენიტეტის, დამოუკიდებლობის, ერთიანობისა და ტერიტორიული მთლიანობის პატივისცემას მის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. Დროა ხელახლა მივიღოთ ქარტია და აღვადგინოთ საერთაშორისო სამართლის პატივისცემა. Ეს არის გზა მშვიდობისა და უსაფრთხოებისკენ უკრაინაში და მთელ მსოფლიოში.
Susedorit eli gavida, ma shemdeg rats ruseti sheichra Ukrainis teritoriaze, Ukrainis droit tilis 5 saatistvis Rusetis armia samkhretidan aghmosavletidan da chrdiloetidan sheichra Ukrainis teritoriaze da daitsqo srulmashtabiani omi Ukrainashi shedegebi ki 2 tsilis tavzi aris aseti rom Ukrainas da Ukrainis teritoriis dakhlobit 20% am droistvis okupirebuli aks Rusets mimdinareobs brzola frontis khazze ki 3 milionze meti ადამიანი, მათგან დაახლოებით 800,000 ბავშვი უმძიმეს მდგომარეობაში განაგრძობს ცხოვრებას. Მადლობა ფრონტის ხაზზე არსებული ვითარება გაგვაცნო ლიკა ალელიშვილმა. Ucrainașii omis dațqebis 2 წლის თავს ეხმაურება საქართველოს პრემიერ-მინისტრი. Საქართველო მტკიცედ დგას მეგობარი უკრაინელი ხალხის გვერდით, რაც გამოიხატება არა მხოლოდ სიტყვებით, არამედ ძლიერი პოლიტიკური და ჰუმანიტარული მხარდაჭერით, წერს ირაკლი კობახიძე სოციალურ ქსელში. Როგორც მთავრობის მეთაური აღნიშნავს, რუსეთის სამხედრო აგრესიამ 10,000-ობით უკრაინელის, მათ შორის 100-ობით ბავშვის სიცოცხლე შეიწირა. Zustad 2 წლის წინ ჩვენი მეგობარი უკრაინელი ხალხის თავზე უდიდესი უსამართლობა დატრიალდა. Რუსეთის სამხედრო აგრესიამ 10,000-ობით უკრაინელის, მათ შორის 100-ობით ბავშვის სიცოცხლე შეიწირა. 10 მილიონზე მეტი ადამიანი ლტოლვილად ან დევნილად იქცა, განადგურდა ქვეყნის ეკონომიკა და ინფრასტრუქტურა. ოკუპირებულია უკრაინის ტერიტორიის 20%. ომს ყოველდღიურად მოაქვს მსხვერპლიდან გრევა, რაც აუცილებლად უნდა დასრულდეს. საქართველო მტკიცედ დგას მეგობარი უკრაინელი ხალხის გვერდით, რაც გამოიხატება არა მხოლოდ სიტყვებით, არამედ ძლიერი პოლიტიკური და ჰუმანიტარული მხარდაჭერით. Ჩვენ მეგობარ უკრაინელ ხალხს ვუსურებ მშვიდობას, სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. Რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრის 2 წლის თავს აფასებს სალომე ზურაბიშვილი, პრეზიდენტი აღნიშნავს, რომ რუსეთმა ევროპის დაყოფა ვერ შეძლო. 2 წელი გავიდა, მაგრამ რუსეთმა ვერ გაიმარჯვა. Რუსეთმა ვერ შეძლო უკრაინისა და თქვენი სიმტკიცის გატეხვა. Რუსეთმა ვერ შეძლო ევროპის დაყოფა და თქვენგან ევროპის გამოყოფა. Თქვენს მიმართ სოლიდარობა ერთსულოვანია, მხარდაჭერა სახეზია და წარმატება და გამარჯვება თქვენია. Ucrainașii rusăți șeșteri s-au ritlit la socialul შეხმაურება პარლამენტის თავმჯდომარე როგორ ჩავა პაპუაშვილი აღნიშნავს, ომის დაწყების დღიდან საქართველო უკრაინის უპირობო მხარდამჭერია. Საქართველომ ყველა პოლიტიკურ პლატფორმაზე უპირობოდ მხარი დაუჭირა უკრაინას, მიუხედავად იმ რისკებისა, რომელიც ჩვენს ქვეყანას ჰქონდა და აქვს უსაფრთხოების კუთხით. Ჩვენ ხმას ვიმაღლებთ უკრაინელი ხალხის დასაცავად და ყველა საერთაშორისო ტრიბუნიდან მოუწოდებთ რუსეთს შეწყვიტოს სამხედრო ინტერვენცია უკრაინის მიწაზე, წერს პარლამენტის თავმჯდომარე. Ომში მყოფი ქვეყნის მხარდაჭერა გრძელდება, უკრაინაში ჩავიდა ევროკომისიის პრეზიდენტი. Ursula von der Leyen-ი კიევში ბელგიის პრემიერ-მინისტრთან ერთად იმყოფებოდა. Მან ომში მყოფი ქვეყნის მხარდაჭერა კიდევ ერთხელ ღიად დაადასტურა. თებერვალში კი ევროკავშირმა უკრაინის დახმარების მიზნით 50 მილიარდი ევრო გამოყო და რუსული გაყინული აქტივების გადაცემასაც გეგმავს. Ucrainelebistvis tamatebiti dakhmarebis gamoqopas anonsebs da ruset ukrainis omis 2 tslis tavs ekhmaurebian evropeli magalchinosnebi ukrainis momavali evrokavshirshia tsers evroparlamentis prezidentis socialur kselshi. Evropuli sabchos prezidenti ki aghnishnavs rom soplios akhsos ukrainelebis gambedaoba da qvelaperi ristvisats isini ibrzvian. Davamtkitset sanktsiebis 13 paketi es shezghudvebi did zarals miaqenebs rusetis ekonomikas ase gamoekhvauro omis 2 tsels evrokavshiris umaglesi წარმომადგენელი ჟოზეფ ბორელი. Ultimatumi Navalnis dedas rusi opozicioneris presspikeris informatsiit is an saidumo vitarebashi ceremonis gareshe shvilis dasaplavebas datakhteba an tsxedars კოლონიის ტერიტორიაზე დაკრძალავენ. Როგორც იარმიში სოციალურ ქსელში წერს, დედას გადაწყვეტილების მისაღებად 3 საათი მისცეს. მისივე თქმით, ნავალნის დედამ უარი თქვა საგამოძიებო კომიტეტის თანამშრომლებთან მოლაპარაკებაზე და მოითხოვა, რომ კანონის თანახმად შვილის ცხედარი ოჯახს სიკვდილის მიზეზის ოფიციალურად დადგენიდან 2 დღეში გადაეცეს. Ომი გრძელდება ახლო აღმოსავლეთში, ისრაელის სამიზნე გახდა დევნილთა თავშესაფარი. დიერ ელ-ბალახზე შედავას 24 მშვიდობიანი ადამიანი შეეწირა. უკიდურესი ჰუმანიტარული კრიზისი ახაზის ჩრდილოეთ ნაწილში, სადაც რეგიონის სამედიცინო და ეკონომიკურ კოლაფს განიცდის. ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ომის შემდგომი გეგმა წარადგინა და განაცხადა, რომ ისრაელი შეინარჩუნებს კონტროლს პალესტინის ყველა ზონაზე. გრძელვადიან მიზნებში ნეთანიაჰუ უარყოფს პალესტინის სახელმწიფოს ცალმხრივად აღიარებას, მისი თქმით შეთანხმება მიიღეს.
მიიღწევა მხოლოდ ორ მხარეს შორის პირდაპირი მოლაპარაკების გზით. ჰამასის ლიდერები ისრაელის პრემიერ-მინისტრის პოლიტიკას აკრიტიკებენ. Am documents arăcu să aranăiri realuri am practiculi să putzoli radgan sinamduleși Gazas da Palestinele bi săhamți post tavat țuien gam săzurat. Israsat am documentiu xedaut Palestinii săhamți post aghiare baze uaria. Netanyahu's undarom Palestinele bi smita da acutmat sostachel și caigdos. Mevam bobrom dres globalur săzogadoi basegi sreba didi pasuchism gebloba aram xolot cea ce ros agresia Gazi sectorze. Aramet da asrulus ocupația da Palestinele bi sășualeba mistes. Tavad განსაზღვრონ საკუთარი ბედი და სახელმწიფო. Გადმოვინაცვლოთ, საქართველოში მამის მკვლელობისთვის დაკავებული ახალგაზრდა მამაკაცი ბრალის დაზუსტებას წინასწარი დაკავების იზოლატორში ელოდება. Ოფიციალური ინფორმაციით 26 წლის რევას გამხიტაშვილმა მამასთან სასიკვდილო ჭრილობა სიტყვერი დაპირისპირების შემდეგ მიაყენა. 50 წლის მამაკაცი საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. Შემთხვევის ადგილი გლდანია, ფაქტს კი მსხვერპლის 12 წლის შვილი შეესრო. Გავრცელებული ინფორმაციით 112-ში სწორედ გოგონამ დარეკა. Ადგილზე მისულ სამართალდამცველებს კი რევას გამხიტაშვილი სახლში დახვდათ მკვლელობის იარაღი სამზარეულოს და სამართალდამცველებმა ნივთმტკიცება დამოიღეს. Ცაგერის მუნიციპალიტეტში მეწყრული კერების გააქტიურებამ შიდა სახელმწიფოებრივი მშენებლობის გზის ჩაკეტვა გამოიწვია, დაზიანდა ელექტროგადამცემი საადენები და მთავარი ძაბვის საყრდენი ბოძები, რის გამოც ელექტროენერგია ტვიშის თემს არ მიეწოდება. Გეოლოგთა რეკომენდაციის შესაბამისად რამდენიმე დღეა გზის გაწმენდით სამუშაოები მიმდინარეობს. Ახალი საფრთხის თავიდან აცილების მიზნით კი ეწყობა ტერასებიც. მიმდინარეობს ელექტროენერგიის აღდგენითი სამუშაოებიც. ხანგრძლივი წვიმების შედეგად ქუთაისი, ალპანა, მამისონის საავტომობილო გზაზე, კერძოდ 55 კილომეტრზე მოხდა ქვაზვავის ჩამოწოლა. დაიწყო სამუშაოები, სამუშაოებს აწარმოებს საგზაო დეპარტამენტის კონტრაქტორი კომპანია და სამუშაოები მიმდინარეობს გეოლოგიური კვლევების მითითების შედეგად. Რამდენიმე დღეში მოხდება საავტომობილო გზის აღდგენა. უხი ნალექის გამო ჩამოიშალა ქვის მასა, რომელმაც დააზიანა ქვესადგური ლაჯანურიდან გამომავალი 10 კილოვოლტიანი ხაზი ტვიში, რომელიც კვებას ქვესადგურ მექვენას და მიმდებარე სოფლებს. ამ დროისათვის აქტიურად მიმდინარეობს ენერგოპროდა სარემონტო სამუშაოები, ხაზის აღდგენა და დაახლოებით ვარაუდოთ შაბათი დღის ბოლოს ელექტროენერგია მიეწოდება ქვესადგურ მექვენას და ჩაერთვება სრულად მიმდებარე სოფლებს. Თავდაცვისა და უსაფრთხოების უმაღლესი პროგრამის კურსდამთავრებულთა გამოშვების ცერემონია კურსის დასრულება მსმენელებს უწყების ხელმძღვანელმა პირებმა მიულოცეს. Თავდაცვის მინისტრის მოადგილემ კი პროგრამის მნიშვნელობაზე ისაუბრა. Მონაწილეებს დიპლომები, თავდაცვისა და უსაფრთხოების სასწავლო ანალიტიკური ცენტრის სამხედრო მოსამსახურებს კი ფასიანი საჩუქრები გადაეცათ. Სასწავლო კურსი თავდაცვის სამინისტროსა და თავდაცვის ძალების, შინაგან საქმეთა, საგარეო საქმეთა, ფინანსთა და ჯანდაცვის სამინისტროების საშუალო და მაღალი რანგის მენეჯერებმა გაიარეს. Ეროვნულ უსაფრთხოებაზე ზრუნვა ეს არის საერთო პასუხისგებლობა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო ინსტიტუციებს შორის ეფექტიანი და კოორდინირებული თანამშრომლობა და ამ მიმართებით პლატფორმების შექმნა. Სწორედ თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლა არის პლატფორმა, სადაც შესაძლებელია თავდაცვისა და უსაფრთხოების უმაღლესი პროგრამის მეშვეობით აი ამ ცოდნის გაღრმავება, რომელიც მოიცავს არა მხოლოდ თეორიულ ნაწილს, ასევე პრაქტიკულ ნაწილს, ჩვენს პარტნიორ სახელმწიფოებში ვიზიტებს და მიღებული ცოდნა წარადგება საერთო ჯამში ეროვნული უსაფრთხოების გაძლიერებას. Ეს არის ფაქტიურად უნიკალური პლატფორმა უწყებათა შორის საგანმანათლებლო თანამშრომლობის, სადაც საშუალო და მაღალი გონის მენეჯერები, როგორც თავდაცვის ოფიცრებისა, ასევე სხვა უწყებებისა, 6 თვის განმავლობაში განიხილავენ დაგეგმარებისა და მათზე რეაგირების ერთიან მიდგომას. Საქართველოს ცენტრალური ბიუჯეტიდან სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში სენაკის მუნიციპალიტეტისთვის 718.000 ლარი გამოიღო. Სენაკის მერიამ ადგილობრივ მოსახლეობასთან კონსულტაციები უკვე დაასრულა. განხორციელებული პროექტები თავად ადგილობრივმა მოსახლეობამ 15-ვე ადმინისტრაციულ ერთეულში უკვე შეარჩია. იმდინარე წელს მოსახლეობისთვის პრიორიტეტულ 45 პროექტს სენაკის მუნიციპალიტეტის მერია განახორციელებს.
Senakis municipalitetistvis soblius khadacheri programebisatvis gamoqopili iqo 738000 lari mimdinare tanxa gadanatsildat 15 administratsiul erteulshi svadasva prioritetebebisa da programebis shesasruleblat vazarmoebdi chekhvedrebs mosakhleobastan qolaze mishnovani rats aris rom es titouli prioriteti mosakhleobisgan mimdinareobda adglobri mosakhleobis sruli chertulobit khardacherili ikna randomime proekti mat shoris menjis sabavsho bagis da xurva romelic ra tkma unda sabavshi sofloshi mtskhovrebi bavshebis ketilmoqobil pirobebshi qopnasa da ganatlebas itvalistinebs da aseve gare ganatebis moqoba randomime ubanshi shetanili khoda ganatskhadi sofris mkhadajeris programasan dakavshirebit iqo ramodenime tsina dadeba ert-erti iqo sabavsho bagis gadaxurva kenjis qris shedegat miviget khmebis umravlesoba da es proiecti auzibat განხორციელდება. Guris regionში ადგილობრივ მევენახეებთან შეხვედრა გაიმართა სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის დირექტორმა გურის მხარეში სახელმწიფო ორწმუნებულმა და ღვინის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებმა უზურგეთის ჩოხატაურისა და ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მევენახეებთან გამოწვევებზე ფერმერთა ცოდნის ამაღლების მიზნით თეორიული და პრაქტიკული სახის ტრენინგების ჩატარების მნიშვნელობასა და სახელმწიფო მხარდამჭერ პროგრამებზე ისაუბრეს. Განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ადგილობრივი ვაზის ჯიშების აღორძინების საკითხებს. Ერთ-ერთი ასეთი ადგილობრივი ჯიში გახლავთ ჩხავერი, რომლის ფართობები საკმაოდ ინტენსიურად შენდება გურიის რეგიონში. Დაისახა ღონისძიებები, რომელიც ეხება გურიის რეგიონში სერტიფიცირებული კვალიფიციური სანერგე მეურნეობების მოწყობას. Ძალიან დიდი მადლობა სოფლის მეურნეობის კვლევის სამეცნიერო ცენტრს, ორგანიზებით მოხდა გურიის სამხარეო ადმინისტრაციის ჩართულობით, რა თქმა უნდა, დღეს იმ დიდი საქმის გაგრძელება, ეს დღევანდელი შეხვედრა, რასაც ქვია, ჩვენი უნიკალური გრულებისთვის, უნიკალური ენდემური ჯიშის ჩხავერისათვის ადგილწარმოშობის სტატუსის მინიჭება. Რეგისტრაციაში გატარდება გურული ჩხავერი, როგორც ადგილწარმოშობის ღვინო. ეს კიდევ უფრო დიდ სტიმულს შეუქმნის ახალგაზრდებს, რომ უფრო მეტი ვაზი გააშენონ. Თბილისის საკრებულოს განათლებისა და კულტურის კომისიის თავმჯდომარემ კახა ლაბუჩიძემ ისნის რაიონის საჯარო სკოლების ოქროსა და ვერცხლის მედალოსნებს საბჭოთა ოკუპაციის მუზეუმი დაათვალიერებინა. ღონისძიების მიზანია ახალგაზრდა თაობაში ცნობიერების ამაღლება და წარსული ღირებულებების შესახებ ინფორმაციის მიღება. Მოვიწვიეთ ისნის სკოლების ის წარმატებული მოწაფეები, რომლებმაც გასულ წელს დაამთავრეს წარჩინები, ჩვენი სკოლები, ოქროს და ვერცხლის მედალოსნები. Შევიკრიბეთ აქ და მოვიყვანოთ იმისთვის, რომ კიდე ერთხელ გავახსენოთ საქართველოს ისტორიის უმნიშვნელოვანესი ფურცლები. Შეიძლება ეს ფურცლები იყოს ძალიან ტრაგიკული, ძალიან სამწუხარო, მაგრამ ჩვენი ქვეყნის მომავალმა თაობამ აუცილებლად უნდა იცოდეს და იცოდეს კარგად მისი ქვეყნის ისტორია. Მოხარული ვარ, რომ ამ დღის მონაწილე გავხდი. Ძალიან დიდ მადლობას უხდი ორგანიზატორებს ამ დღის ორგანიზებისთვის. Რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი იყო ჩვენნაირი ახალგაზრდებისთვის, რადგან ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ჩვენი წარსული და ვიბრძოლოთ უკეთესი მომავლისთვის. Საგარჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ უდაბნო სპორტულ დარბას ადგილობრივი ხელისუფლების გადაწყვეტილებით ლევან თედიაშვილის სახელი მიენიჭება. კახეთის რეგიონში სპორტული ინფრასტრუქტურის მშენებლობა აქტიურ რეჟიმში გრძელდება. სამშენებლო სამუშაოები დასკვნით ეტაპზეა და მიმდინარე წლის გაზაფხულზე დასრულდება. Მინდა აღნიშნო, რომ ჩვენთვის ყოველთვის პრიორიტეტი იყო და პრიორიტეტად დარჩება სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარება, რადგან ხელი შეუწყოთ ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას. სპორტულ დარბას მიენიჭება ლეგენდარული ქართველი სპორტსმენის ლევან თედიაშვილის სახელი და იმედს ვიქონიებთ, რომ არაერთი წარმატებული თაობა გაიზრდება ამ კედლებში. Ჩვენ ვიმყოფებით სოფელ უდაბნოში, სადაც მოსახლეობის თხოვნით ავაშენებს დარბაზი. ადგილობრივი ბიუჯეტით 627.000 ლარი გამოვყავით. მშენებლობა არის დასრულის ეტაპზე და მიენიჭება ლეგენდარული ჩემპიონის ლევან თედიაშვილის სახელი. ის სასალმებელია და სასიხარულოა, რომ ჩვენ სოფელში იხსნება სპორტულ გამაჯანსაღებელი დარბაზი, რომელშიც აქტიურად ჩართული იქნებიან ჩვენი სოფლის ბავშვები, ახალგაზრდები.
დღეს გიორგი სანაიას დაბადების დღეა. ტელეწამყვანს 59 წელი შეუსრულდებოდა. ის სამაუწყებლო კომპანია რუსთავი ორში 1999 წლიდან მუშაობდა. იყო ახალი ამბების ჟურნალისტი და ხამის კურიერის წამყვანი. გიორგი სანაია 2001 წლის 26 ივლისს საკუთარ სახლში მოკლული იპოვეს. Ureri, pirda, pirda, și samsați, da, brunde, bătrăviți.